შენებლო დეველოპერული კომპანია Monolith ჯგუფი საქართველოს ბაზარზე უკვე 11 წელია წარმატებით ოპერირებს და განუხორციელებია არაერთი პროექტი. 11 ნოემბერს კი 11 წლის გახდა. Monolith ჯგუფის ისტორია გეტყვით, რომ 2013 წლიდან იწყება და დღემდე სამშენებლო სექტორში მოწინავე პოზიციებს იკავებს, როგორც სანდო და მომხმარებლის მოთხოვნებზე ორიენტირებული სამშენებლო დეველოპერული კომპანია. და რა სიახლეებს გთავაზობს უკვე Monolith ჯგუფი, რით იქნება განსხვავებული ნოემბრისთვის შემოთავაზებები, სტუმრისგან გავიგებთ. თამუნა როსტიაშვილი, Monolith ჯგუფის მარკეტინგისა და გაყიდვების დირექტორი, შემოგვიერთდა, რომელსაც პირველ რიგში მივეს სალმები და უნდა მოგილოცოთ 11 წლის იუბილე თავდაპირველად. წარმატება გისურვოთ, რა თქმა უნდა. და მოდი დავიწყოთ საუბარი და დავიწყოთ აი ამ აქციებით, რომლის ირგვლივაც ინტერესი არის ძალიან დიდი. საინტერესო, რით იქნება ეს აქციები განსხვავებული, მიმზიდველი, რომ გაგვაცნოთ და შემდეგ უკვე ბუნებრივია ჩაგეკითხებით გზადაგზა ყველა სიახლეში. დიდი მადლობა მოლოდვისთვის. პირველ რიგში, როგორც აღნიშნეთ, Monolith ჯგუფი წელს 11 წლის გახდა 11 ნოემბერს. ამასთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ, რომ ნოემბერში 11%-იანი ფასდაკლება შევთავაზოთ მომხმარებელს. ეს ხაზგასასმელი შეთავაზება არის, რადგან ნამდვილად უპრეცედენტოა და საკმაოდ კარგი შეთავაზება არის ჯამში მომბინადრეების, მომავალი მომბინადრეებისთვის. ამჟამად Monolith ჯგუფს აქვს ორი მიმდინარე პროექტი, ეს არის Monolith Green City და Monolith Ethno City, ანუ ჩავშლი თითოეულს. თითქოსავე რომ ჩავშლით, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ აი თვითონ აქციებთან დაკავშირებით ეს უშუალოდ ნოემბრისთვის თვეს გულისხმობს, აი მომხმარებლისთვის, მომავალი ბინადრებისთვის, რომ მეტად იყოს დეტალები, ასე ვთქვათ, ცნობილი ამის შესახებ, რომ ვუთხრათ და შემდეგ უკვე მიმდინარე პროექტებსაც შევეხოთ აუცილებლად. რა თქმა უნდა, აღნიშნული შემოთავაზება მოქმედებს ნოემბრის განმავლობაში, რადგან ნოემბერი არის ჩვენი დაბადების დღის თვე. მოქმედებს როგორც მშენებარე, ასევე დასრულებულ ბინებზე, რადგან ჩვენი პროექტის ფარგლებში გვაქვს ისიც და ისიც. ამიტომ ნებისმიერ მომხმარებელს, რა თქმა უნდა, შეუძლია ისარგებლოს ამ ფასდაკლებით. ასევე ისარგებლოს გადახდის პირობები გვაქვს ყოველთვის მორგებული მომხმარებელზე, ასევე შეუძლია, ანუ ისარგებლოს როგორც შიდა განვადებით, ისე საბანკო იპოთეკური სასხით და ნუ ერთიან გადახდებზეც გვაქვს სწორად სპეც შემოთავაზებები. კი ბატონო, ორი ძირითადი პროექტი, რომელზეც დაიწყეთ საუბარი, Monolith ჯგუფის, რომელიც ელოდება თავის ახალ ბინადრებს. აი ახლა შეგვიძლია გავაცნოთ დეტალებში სწორედ ეს პროექტები ჩვენს ტელემაყურებელს. დავიწყებთ Monolith Green City. ეს არის თანამედროვე მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც თბილისის ისტორიულ ნაწილში ორთაჭალაში მდებარეობს. არის ძალიან ახლოს ტურისტულ ლოკაციებთან, როგორც არის აბანოთუბანი, ნარიყალა, ბოტანიკურ ბაღთანაც ძალიან ახლოს არის. ანუ ძალიან ახლოს, ეს არის დაახლოებით კილომეტრის დისტანცია. ანუ ფეხით შეუძლია, კი, გასეირნება. ქალაქის გულში შეიძლება ითქვას. ქალაქის გულში და ბუნების სიმწვანეში ზუსტად ესეც მოგონებს. არაერთი ადამიანისთვის მართლაც სასურველ და საოცნებო ადგილას, სადაც გული მიუწევთ ისევე როგორც ქართველებს, ასევე ძალიან ბევრ ტურისტს. კი, კომპლექსისთვის, ანუ ხაზგასასმელი რაც არის კომპლექსში, რომ ძალიან ესეთი მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურა იქნება ტერიტორიაზე. ველობილიკი, სარბენიბილიკი, სპორტული მოედნები, საბავშვო მოედნები, საცურაო აუზი, სკოლა, საბავშვო ბაღი, ანუ ყველაფერი იქნება კომპლექსის ტერიტორიაზე, რაც მობინადრეებისთვის, რა თქმა უნდა, უფრო მეტ კომფორტს ქმნის ყოველდღიური ცხოვრებისთვის. ანუ კონდიციაზეა ახლა ამ მომენტში Monolith Green City. Monolith Green City-ს ძალიან მალე ვასრულებთ, სულ რამდენიმე თვეში და გაზაფხულზე მობინადრეებს უკვე გადაეცემათ თავის კუთვნილი ბინები, თუმცა ჩვენი მშენებლობა თვითონ რამდენიმე ეტაპად იყო დაყოფილი. პირველი და მეორე ეტაპის მშენებლობა უკვე დასრულებულია, დასრულებული სულ რამდენიმე ბინა გვაქვს დარჩენილი და როგორც აღნიშნეს, საბოლოო სახეს უკვე გაზაფხულიდან მიიღებს პროექტი. გაზაფხულიდან უკვე საბოლოო სახე და კვლავაც შესაძლებლობა აქვს მაყურებელს აი კომპლექსში შეიძინოს ბინა. ნამდვილად კი და ზუსტად ეხლა ნოემბერში ნუ შემოთავაზების ფარგლებში დასრულებულ ბინაზეც შეუძლია ფასდაკლებით ისარგებლოს და ასევე მშენებარე ბინაზე რამდენიმე თვიანი შიდა განვადებაც შეუძლია გამოიყენოს ფასდაკლებით და ნუ ყველანაირ პირობას უქმნით იმისთვის, რომ კომფორტული იყოს მომხმარებლისთვის. ანუ ადგილმდებარეობა ესეთია, მიმზიდველი, ქალაქის შუა გული ვახსენეთ. თქვენ აღნიშნეთ ასევე მწვანე სივრცე და გარემო, რომელიც ასევე
მომხმარებელი და მომავალი ბინადარი ყოველთვის აკეთებს ხოლმე აქცენტირებას და ეს განსაკუთრებულად ასე ვთქვათ ხაზგასმას მელია ხოლმე აი ამ უპირატესობებს შორის. კი ბატონო, ეკოლოგიურად სუფთა გარემოზე ორი სიტყვით მინდა რომ შევეხოთ, რამდენად ვთქვათ შეგვიძლია ამ ხრივ აღვნიშნოთ მისი უპირატესობები და შემდეგ უკვე ხო გადავიდეთ ახალ მიმდინარე პროექტზე. ზოგადად ითვლება, რომ ორთაჭალაკრწანისი თბილისის ყველაზე ეკოლოგიური უბანი არის. გარდა ამისა, ანუ ჩვენი პროექტი თვითონ მდებარეობს რეკრეაციულ ზონებთან ახლოს, ანუ ირგვლივ სულ რეკრეაციული ზონებია. შესაბამისად, ანუ ამ სიმწვანეს და ეკოლოგიურ ნაწილს, რა თქმა უნდა, ხაზს გაუსმევდით ამ მიმართულებით, რომ მშვიდი, გამწვანებული გარემო არის და ნამდვილად ისეთი ლოკაცია არის, ანუ რომელიც საინტერესო არ მხოლოდ საცხოვრებლად, არამედ საინვესტიციო კუთხითაც ზუსტად და ტურისტული ლოკაციის გამო და საცხოვრებლად სწორედ იმიტომ, რომ მშვიდი გარემო არის ნამდვილად. და ჩვენ არ გვისაუბრე ხარისხზე, მაშინ როდესაც მომავალი ბინადარი ყოველთვის ორიენტირებულია ხოლმე ამ ნიშნულოვან ფუნდამენტზე, შეიძლება ითქვას, როდესაც ბინას ბინის შეძენას გეგმავს. მე ვიცი, რომ ერთ-ერთი ღირსება, რომელიც თქვენს კომპანიას გააჩნია, სწორედ ხარისხია, თუ შეიძლება ამაზეც რომ აქცენტი გავაკეთოთ. ხარისხს ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ და ვიყენებთ ეკოლოგიურად სუფთა მასალებს და ენერგოეფექტურ ტექნოლოგიებს მშენებლობისას, რაც საბოლოო ჯამში მომხმარებელს დაახლოებით 40%-მდე ენერგო კომუნალურ გადასახადებზე ხარჯების ეკონომიას აძლევს, რაც ცოტა არ ენამდვილად. კი. და ახალი პროექტი მონოლით ეთნოსიტი, ამის შესახებაც რომ გავუზიაროთ თამუნა ჩვენს მაყურებელს, საინტერესოა როგორია მისი ადგილმდებარეობა, რა ეტაპზე არის ახლა მშენებლობა და უკვე რატომ სახელი ეთნოსიტი. ეთნოსიტი არის ჩვენი ახალი პროექტი, რომელიც ასევე ძველ თბილისში, მაგრამ კრწანისის მიმართულებით მდებარეობს. რატო ქვია ეთნოსიტი? ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ თბილისის იერსახე დაგვეტოვებინა კომპლექსში და გარკვეული ორნამენტები, ელემენტები იქნება გამოყენებული. კი, გარდა ამისა, ბლოკები, საცხოვრებელი ბლოკები 6-სართულიანი იქნება, ანუ მაღალსართულიანი არ არის და სწორედ ამან განაპირობა, რომ წოდება შეურჩიეთ ეთნოსიტი. ტერიტორიაზე ასევე იქნება სხვადასხვა გამწვანებული ხეივნები, სოციალური სივრცეები, ეს გამწვანებული ბაღები. ესეც იქნება ესეთ მასშტაბური კომპლექსი. მასშტაბური, ანუ 8 ბლოკისგან შედგება, ანუ მონოლით გრინ სიტისთან შედარებით პატარა არის, მაგრამ მაინც საკმაოდ დიდი კომპლექსი არის. სპორტული და საბავშვო სივრცეებიც დავინახეთ. სპორტული და საბავშვო სივრცეც იქნება აუცილებლად, ასევე სამუშაო სივრცე იქნება, რომელიც ყველა მობინადრესთვის იქნება ხელმისაწვდომი, ნუ ცხადია პარკინგიც იქნება. ეს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მტკივნეული თემა ხშირად, რომელიც პრიორიტეტებს შორის ასევე ხშირად სახელდება ხოლმე, ანუ ეს სივრცეც ასე ვთქვათ ათვისებული იქნება და შესაძლებლობის არეალი იქნება. გვაქვს მონოლით გრინ სიტი, რომელიც უკვე გაზაფხულზე ჩაბარდება თავის ბინადარს და ასევე გვაქვს ეთნო სიტი, რომელიც როდის ჩაბარდება 2026 წლის გაზაფხულზე, ანუ ახლა ხანს დაიწყეთ მშენებლობა და აქ მომხმარებელს შეუძლია 26 წლის გაზაფხულამდე, ანუ 20 თვის განმავლობაში ისარგებლოს შიდა უპროცენტო განვადებით, თანაც პირველადი შენანანის გარეშე არის შესაძლებელი ბინის შეძენა და ფაზდა ხელსაყრელი შეთავაზება ნამდვილად. კიდევ ერთხელ მივულოცოთ 11 წლის იუბილეი, კისურვებს წარმატებას, ბევრ საინტერესო პროექტს, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ განვითარების გზაზე აუცილებლად განახორციელებთ კიდევ. წარმატება თქვენ და თქვენს მომავალ ბინადარს. და მოყვებით, ბუნებრივია, ყველა სიახლეს სიამოვნებით. გაგიზიარებთ ხოლმე ჩვენს მაყურებელს. მადლობა თქვენ მეგობრობისთვის.